მოდი ვნახოთ რას გკარნახობს სამყარო, ჩემო ძვირფასო გამომწერო. რას გკარნახობს სამყარო? თუ მძიმე მდგომარეობიდან ან ცუდი წარსულისგან თავის დაღწევას ცდილობ და გინდა თავის დაღწევა, ეს აუცილებლად გამოგივა. ძალიან ბრძენი ხარ, ძალიან ბრძენი, ჭკვიანი, გონიერი ადამიანი. გადაწყვეტილების მიღება მოგიწევს. შენ აბსოლუტურად სხვა და ახალი გზით ივლი. აუცილებლად მოახერხებ წარსულის უკან მოტოვებას, აუცილებლად. ყველაფერი ძალიან სწრაფი ტემპებით განვითარდება. და ძალიან აქტიური დადებითი ტალღებით დაგმუხტავს ახალი გზა, ახალი ენერგია, ან ახალი ადამიანი, ვინც თქვენ ცხოვრებაში შემოვა. შეიძლება იყოს ახალი მეგობარი, ახალი პარტნიორი, ნათესაური კავშირიც შეიძლება იყოს. მომდევნო რამოდენიმე თვის მანძილზე ცხოვრება უფრო ენერგიული, უფრო ბედნიერი, უფრო სავსე იქნება თქვენი ცხოვრება ბედნიერებით, ახალი ენერგიებით, ახალი ემოციებით. თითქოს ყოველთვის დარწმუნებული ხართ იმაში, რასაც აკეთებთ და ახლა თითქოს არჩევანზე ხარ, ან არჩევნის გაკეთება გიწევს. წარმატების მომტანია ეს გზა, მეგობარო, რომელზეც მალე დადგები, ან უკვე დამდგარი ხარ. მალე ამაში დარწმუნდები. შეიძლება ნერვიულობთ ახლა, შეიძლება ვიღაცის ჯანმრთელობაზე დარდობდეთ, მაგრამ სხვათა შორის ძალიან მალე ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება. თუ ჯანმრთელობას ეხება, ხო საერთოდ. აქ პროგნოზის მიხედვით ადამიანი კარგად იქნება, ვიზეც თქვენ დარდებთ. ახალი გზა, ახალი ცხოვრება სამართლიანად გეძლევა, სამყარო გაძლევს. ძალიან პოზიტიურ არკანებს მიჩვენებს ეხლა დასტა და სამყარო გაძლევს იმდენად დადებით, იმდენად სასარგებლო რჩევებს, შესაძლოა დღეებსაც, ხვდებით, იმიტომ რომ აქ მფარველობა ჩანს, ახალი ცხოვრებით იქნებით აღფრთოვანებული. ვინც იგრძნობს, რომ აი ამ ახალ გზაზე უკვე ხართ, იქნებით მეტად თავდაჯერებული. ეს შეიძლება ეხებოდეს ახალ საქმეს, ახალ გზას, ახალ ურთიერთობას, ურთიერთობის ახალ ფაზას, ჯანმრთელობის ახალ ფაზას, აღდგენას, ხვდებით, სამსახურში აღდგენას და ასე შემდეგ. მოკლედ, რაღაცა ახალი გზა გაქვთ, რომელზეც აღმოჩნდებით, რომელიც იქნება თქვენთვის სასარგებლო და რომლითაც იქნებით აღფრთოვანებული. მიდიხართ ამ გზაზე და წარსულს უკან მოიტოვებთ. წარსული ძალიან მტკივნეული, მაგრამ ამ წარსულმა მოტივაცია შემოიტანა თქვენს ცხოვრებაში და ძალიან, ძალიან შეგცვალათ. ახლა უკვე არაფრის აღარ გეშინიათ. ბევრნი ხართ ისეთი უშიშარნი, საერთოდ არაფრის აღარ გეშინიათ ამ ცხოვრებაში. ცხოვრებას იყო პერიოდი შავ-თეთრ ფერებში ხედავდით, ახლა პირიქით, ძალიან კარგ ენერგიებში თუ ჯერ არ დაბრუნდით, ბრუნდებით ძალიან კარგ ენერგიებში. თუ იყავით აქამდე მძიმე. განცდებით, სავსე, ძალიან მძიმე განცდებით შეხედეთ, აბსოლუტურად გამოსავალს ადამიანი ვერ ხედავდა. ჩიხვში იყო ადამიანი, თუ აქამდე ასე იყავით, ახლა როგორ იქნებით შეხედოთ. გამოდიხართ ამ პრობლემური არკანებიდან ძვირფასებო. ცხრა პენტაკლში ხართ. ბედნიერი ხართ, ბედნიერი იქნებით. მწვანე შუქზე ხართ. იმუხტებით, დადებითი ემოციებით. თქვენი ცხოვრება თქვენია, მას უკვე აკონტროლებთ. ბევრი შესაძლებლობა გაქვთ. გამოიყენეთ შანსები. ძალიან სწორი მიმართულებით მიგყავთ ცხოვრება. და კიდევ შეიძლება მეგობრებო იყოს ისე, რომ ბევრთან სხვათა შორის, რომ გადევნებს თვალს ადამიანი, ეს ადამიანი გადევნებს თვალს, არსებობს ასეთი ადამიანი, მუდმივად გიყურებთ და თითქოს ვარიანტი იქნება ასეთი, რომ ერთთან მფარველობს მას და მეორესთან ართმევს ენერგიას. ყველა ვარიანტში ძვირფასებო ცვლილებები გელოდებათ, იმედგაცრუებას თავს აარიდებთ და ძალიან აღელვებული ზღვიდან შვიდ ნაპირზე გამოდიხართ ძვირფასებო. ვარსკვლავში ხართ. მოდით ამაზე გავჩერდეთ, წარმატებებს გისურვებთ ძვირფასებო. შვიდ საღამოს გისურვებთ, ბედნიერ საღამოს გისურვებთ და ივიწყეთ თქვენი ემოციური მძიმე წარსული. მალე გელოდებათ ახალი ზღვა. ახალი ზღვა და გზაც..